საგამოფენო სივრცის ერთ-ერთი დარბაზის ჭერი მოხატულია ირანელი ყაჯარელი ხელოსნების მიერ, რომლებიც მუშაობდნენ სამხატვრო აკადემიაში, როდესაც შენდებოდა მე-19 საუკუნეში და იგივე ხელოსნებმა იმუშავეს ამ სახლში. ფერთა პალიტრით, კოლორიტითა და შესრულების მანერით გამორჩეული ყაჯარული ხელოვნების ნიმუში, რომელიც უზნაძის 9 ნომერში, გალერეა 9 საგამოფენო სივრცეში, დღემდე ფაქტობრივად ხელუხლებლად შემორჩა თავის დროზე ალექსანდრე მანთაშოვმა, ყაჯარულ ხელოსნებს საყვარელი ქალისთვის მოახატინა. საბჭოთა ხელისუფლების დროს სახლის დანარჩენი მოხატულობა გადაიღება და წაიშალა. შემორჩა მხოლოდ ეს უნიკალური ჭერი, რომელიც გამოფენის ყაჯარული ხელოვნება და ქართველი ხელოვანები ინსპირაციის მთავარი წყარო გახდა. საპასუხისგებლოა ეს გამოფენა ჩვენთვის და სეზონს ხსნით ამ გამოფენით ყაჯარული ხელოვნება და ქართველი ხელოვანები. ამ გამოფენაში მნიშვნელოვანი იყო ის, რომ მონაწილეობა მიიღოთ როგორც უკვე ცნობილ და ძალიან სახელგანთქმულ მხატვრებს, აგრეთვე თანამედროვე და ახალგაზრდა ხელოვანებს, რომლებსაც ჯერ შეიძლება გამოფენებშიც არ აქვთ მიღებული მონაწილეობა. რადგან ინსპირაცია, ანუ ყაჯარების ხელოვნების ინსპირაცია მხატვრებისთვის არის ყოველთვის საინტერესო. სხვადასხვა თაობის ხელოვანებმა ყაჯარული მხატვრობა თავის ნამუშევრებში განსხვავებული ტექნიკით და ფორმით გადმოიტანეს. თეატრის და კინოს მხატვარმა ანკა კალატოზიშვილმა საგანგებოდ გამოფენისთვის ყაჯარულ თემატიკაზე ორი კოსტიუმი და აპლიკაციები შექმნა. მისთვის ირანული ფერწერა და კონკრეტულად ყაჯარული ხელოვნება შთაგონების წყაროდ ბავშვობიდან იქცა. ამიტომ ეს ესთეტიკა მის სხვა ნამუშევრებშიც ხშირად იგრძნობა. აი, ჩემს უკან რო დგას მანიკენი, რომელსაც ჩვენ კამბა არის ერთ-ერთი ესე ჩემთვის ყველაზე საყვარელი ესეთი ის არის ნამუშევარი ყაჯრულ ფერწერაში, ბიჭი არის. Ну, ეხა რა თქმა უნდა, ეს მარტო ინსპირაცია იყო და მარტო რაღაცა მომენტი ამომიღე იქიდან. იგივე კოსტიუმში სოფი კოჭი აურელი არის სერგო ფარაჯანოვის საიათნოვაში. ოღონ იქ ეგ ნამდვილად ეგრეა და ბიჭს გავს სოფტიკო და ასე შემდეგ, ვინ რაღაცა იდეალურია და მე მაინც უფრო გავაქალურე. ის კოსტიუმი არის შავი და ჩემი კოსტიუმი ხედავთ, რომ არ არის შავი. და ნუ რაღაცა ესეთი ჩემი შტრიხის შესატანად კიდევ ძალიან მინდოდა, რომ საკუთარი ნამუშევარი დამეპრინტა და ნაწილ-ნაწილ გამომეყენებია, რაც ესე გავაკეთე რა. მონუმენტურობა, სახასიათო პეიზაჟური ფონები, სადღესასწაულო ჩაცმულობა, სხეულის იდეალიზება. ყველაფერი, რაც ყაჯარულ ხელოვნებას გამოარჩევს და განსაკუთრებულს ხდის, ქართველმა ხელოვანებმა საკუთარი პერსპექტივიდან და ყველა შესაძლო ფორმაში გუჩვენეს. გრაფიკული და ფერწერული ნამუშევრები, ხეზე, კერამიკაში და ქსოვილში ასახული მეტყველი სახეები და პერსონაჟები საგამოფენო სივრცეში 20-მდე ხელოვანმა წარმოადგინა. ეს გამოფენა საინტერესოა სწორედ იმით, რომ ერთის მხრივ აქ ჩანს მრავალსაუკუნოვანი გავლენა, კულტურული გავლენები, თუმცა მეორეს მხრივ ქართველმა თანამედროვე არტისტებმა ეს ყველაფერი იმდენად მოაქციეს საკუთარი თვითშემოქმედების ფარგლებში, რომ აი ამ გავლენის და აღმოსავლური ხასიათის დანახვა მხოლოდ დიდი დაკვირვების შედეგად ჩანს. გამოფენილი გვაქვს დაახლოებით 40-მდე ნამუშევარი. ზოგი ნამუშევარი კონკრეტულად ამ გამოფენისთვის შეიქმნა, ზოგი უკვე არსებული ამ თემატიკაზე. გაგრძელდება 12 ოქტომბრამდე, თუმცა შეიძლება, რომ მოთხოვნიდან გამომდინარე, გავაგრძელოთ გამოფენას. შერეული ტექნიკით მუშაობა ნუცამი ქაბარიძისთვის უცხო არ არის, თუმცა ახალი და საინტერესო გამოცდილება იყო მისთვის ნაქსულ ფარდაზე ქარგვა. ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის იყო თვალწარბი, დეტალები, როცა შევხედე ყაჯარულ მხატვრობას და ასევე ხელები, წითელი ხელები. აქამდეც ვიცნობდი ყაჯარულ ხელოვნებას და ძალიან მომწონს მათი სტილი, ორნამენტული ფერები და ჩემ ნამუშევრებში ცირცად ფერები არის ხოლმე მნიშვნელოვანი. და ვფიქრობ, საინტერესო გამოცდილება იყო ჩემთვის ამ თემაზე მუშაობა. ხშირი გადაბმული შავი წარბებით,
მუქი ნუშის ფორმის მეტყველი თვალებით, სავსე მთვარის ფორმის სახით, დეკორატიულობით და უჩვეულო კოლორიტით გამორჩეული ყაჯარული ხელოვნება გალერეა 900 საგამოფენო სივრცეს იკავებს და დამთვალიერებელს ირანული კულტურის ამ გამორჩეულ პერიოდს თანამედროვე ქართველი მხატვრების თვალით უჩვენებს.